ზოგადად მორჩილი მძღოლი ვარ და წესების დამცველი და ის რომ ქალი საჭესთან უნდა იჯდეს თუ არა რატომაც არა კი ზოგადად ქალებს ან როგორც პრეტენზიურ მძღოლებს ასე იხსენიებენ ხოლმე და არა წესების დამცველს და რა ვიცი ხა ინდივიდუალური ან მე მგონი კი იცავ არანაირი პრობლემა არა მოქვს ქალის საჭესთან პირიქით უფრო კარგია მე მომხრე ვარ ამის იმიტომ რომ დემოკრატიაში ვცხოვრობ დემოკრატიული საქართველოა ასე რომ ვთქვათ და აღარ უნდა იყოს ის რომ აი მე ქალის საჭესთან ზის ეს რავი მე გასაკვირი არ არის ასე რომ ვთქვათ თავარია მართვის მოწმობა ქონდეს და აი წესები არ დაარღვიოს და არაფერი მნიშვნელობა არ აქვს ქალი იჯდება თუ კაცი და რა შეეხება უფრო მე ასე ვთქვი და სტატისტიკა ისეა რომ ქალი უფრო არ არღვის წესებს და ყველაზე კარგი ის არის რომ ნასვამი არ ჯდება საჭესზე რაც მამაკაცებში ხშირ შემთხვევაში ასეთი პრობლემები ხდება და ეს ძალიან კარგია რომ ქალებს ეს არ ახასიათებს და რა ჩემთვის არ აქვს მნიშვნელობა ქალი იჯდება საჭესზე თუ თავარია იყოს პროფესიონალი მისაღებია ის აზრი რომ ქალი ნამდვილად მსახურობს იმასთან რომ იჯდეს საჭესთან რა თქმა უნდა გამართლებულია იმიტომ რომ როგორც ჩვეულებრივად მამაკაცი ასევე ქალი თუ რა თქმა უნდა არის ნასწავლი და ყველანაირად მიდასწრებული შეუძლია რომ თავისუფლად დაიწყოს ის ზომები და ნორმები რაც ჩვეულები ვიცავს თუნდაც მამაკაცი საჭესთან ბრძოლის დროს მე დადებითად მოხასიათებ მაგათ მანდილოსები ჩემთვის პრობლემა არასდროს შეუფუიათ და საშუებიც არის მაგალითად მანდილოსები ჩემი აზრით ქალი უნდა იჯდეს საჭესთან, იმიტომ რომ როგორც მამაკაცებს სურთ სტრაფი გადაადგილება, ასევე ქალებსაც ასაჭიროებათ. და ამისთვის მიზა შეწონილია, რომ ქალი დაიჯდეს საჭესთან. შეძლების დაგვარად და რამდენადაც კანონშია მიღებული, იმდენად იცავენ. ჩემთვის მიღებულია, რომ ქალი იჯდეს საჭესთან.